როცა საქმე გვაქვს კონდენსატორების ასეთ მარტივ შეერთებასთან, მაშინ ნებისმიერი ამოცანაც მარტივად ამოხსნელია, მაგრამ თუ გვაქვს უფრო რთული სქემა, როგორც წესი, ძალიან რთული არის ხოლმე ამოცანები ამოხსნათ და ძალიან ბევრინაირი სქემის გაკეთება შეიძლება. მაგრამ როცა გვაქვს შეერთება ასეთი მარტივი სახის, რომელსაც მინიმედროებით შეერთებულ კონდენსატორებს უწოდებთ, მაშინ გარკვეული წესები არსებობს, თუ როგორ შეგვიძლია ვიპოვოთ მაგალითად დაგროვილი მუხტი. შეიძლება იფიქროთ რომ აი თქვათ მარცხენა კონდენსატორის მუხტი რომ ვიპოვო сакомариси არის უბრალოდ დავდგე და ნახო риситоли არის миситэвадоба შემდეგ риситоли არის модებული джабва айам схემაზე ანუ батарея რა джабваს გაצוდის და машин морчатаກະთავდა შემიძლია ვიპოვო риситоли იქნება მასზე დაagrovili мухти მაგრამ ეს არის ამოხსნის арастори гза сиნამდვილეში სხვა ლოგიკა მუშაობს აქ და სასურველი არის ძალიან რომ გავეცნოთ თუ როგორ უნდა ვიპოვოთ ასეთ დროს თვითონ კონდენსატორზე დაagrovili მუხტი. მოდი ნახოთ ასეთ წრედში როგორ იქცევა მუხტი როცა შევერთებთ ბატარეას, მესამე კონდენსატორის მარჯვენა მხრიდან წამოვა უარყოფითი მუხტი და დაჯდება პირველი კონდენსატორის მარცხენა მხარეს, რაც აიძულებს პირველი კონდენსატორის მარჯვენა მხრიდან უარყოფითი მუხტის განდევნას, იგივე რაოდენობით და ეს დაჯდება უკვე მეორე კონდენსატორის მარცხენა მხარეს, რაც თავის მხრივ ასევე განდევნის მეორე მხრიდან, ანუ მარჯვენა მხრიდან ამ კონდენსატორის უარყოფითი მუხტს, რომელიც დაჯდება აი ამ C3-ზე და ასე გაგრძელდება ეს პროცესი, ანუ რამდენი მუხტიც გამოიდევნება მას სამე კონდენსატორის მარჯვენა მხრიდან აი ამ ბატარეის მოქმედებით იმდენი მუხტი დაალაგდება მარცხენა მხარეს პირველი კონდენსატორიზე და ყველაზე ყველა კონდენსატორზე ზუსტად ასე გადანაწილდება მუხტი. სხვაგან წასასვლელი არ აქვს რეალურად და გამოდის რომ თითოეულ კონდენსატორზე იქნება თანაბარი რაოდენობის მუხტი რაც არის ძალიან კარგი ამბავი ხო? იმიტომ რომ თუ მე მოახერხე ერთ-ერთ კონდენსატორზე მუხტის პოვნა მაშინ ყველასთვის მიპოვია. ანუ ყველაზე არის ერთი და იგივე. ესე იგი ერთადერთი ჭנדება კითხვა როგორ უნდა ვიპოვოთ мухти, რომელიმე конденсаторზე. Саבדნიერо да მისთვის არსებობს ძალიან კარგი ხრიკი, რომელიც დაგვეხმარება და იდეალ მდგომარეობაში შემდეგში. უნდა ჩანაცვლოთ ეს სამი конденсаტორი ერთი конденсаტორით. ჩანაცვლებაში იგულისხმება ის, რომ უნდა მოვძებნოთ ისეთი конденсаტორი, რომლის ტევადობა იქნებოდა ისეთი, რომ წრედი იმუშავებდა ზუსტად ისე, როგორც айეს სამი конденсаტორი როცა იქნებოდა მიმოვერობით შეერთებული. ხათი ამ ნიშნულოვანია, რომ მიმოვერობით არიან შეერთებული, ხო? ესე იგი ჩვენი მიზანია მოვძებნოთ ასეთი კონდენსატორი და ასეთ კონდენსატორს უწოდებთ ეკვივალენტურ კონდენსატორს. უწოდებთ იმიტომ რომ ნუ ეკვივალენტურად მუშაობს იმ 3 მიმდევრობით შეერთებული კონდენსატორის, ხო? მაგათი ეკვივალენტი არის. კარგი ბატონო, ახლა როგორ უნდა ვიპოვოთ ასეთი კონდენსატორი? საბედნიეროდ აღსებობს ძალიან მოსახერხებელი და მარტივი გამოსახულება იმისთვის რომ მოვძებნოთ C ეკვივალენტური პრაქტიკულად. შეერთებული თუ გვაქვს 3 კონდენსატორი მიმდევრობით, მაშინ ჩვენი C ექვივალენტური გამოისახება შემდეგნაირად. ეს არის 1 * C ექვივალენტურზე, ტოლია 1 * C1-ზე + 1 * C2-ზე + 1 * C3-ზე. და თუ კიდევ არის მე4-ე, მე5-ე საერთებული, უბრალოდ 1 * მაგ კონდენსატორების ტევადობებსე იქნება გამოსახულება. მოდი, IE-ს გამოსახულება დავამკვიცოთ შემდეგში, ახლა კი უბრალოდ გამოვიყენოთ, მისი ზოგადი სახე გვაქვს და ჩვენს მაგალითს მივუყენოთ და ვიპოვოთ ექვივალენტური კონდენსატორის ტევადობა რა იქნება, ხო? ესე იგი, ვიცით რომ ერთი გაყოფილი ეკვივალენტური კონდენსატორის ტევადობაზე უნდა იყოს ერთი გაყოფილი 4-ზე პლუს ერთი გაყოფილი 12-ზე პლუს ერთი გაყოფილი 6-ზე, იმიტომ რომ ესაა ჩვენი კონდენსატორების ტევადობები. შედეგი არის 0.5, მაგრამ არ უნდა დაგავიწყდეს რომ ჩვენ ვეძებთ C ეკვივალენტურს და არა მის შეbrunnebul sidides. ახლა ვიპოვით ერთი გაყოფილი C ეკვივალენტორზე, ხო? ამიტომ არ უნდა შეგვეშალოს ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ეს. უნდა ვიპოვოთ C რა არის. და ჩვენ C უბრალოდ იქნება ერთი გაყოფილი 0.5-ზე, ანუ 2 ფარადი. კარგებო ბატონო, ახლა ვიპოვეთ ექვივალენტური კონდენსატორის ^*(\text{C})^*$-ობა, ამიტომ შეგვიძლია სქემაში ჩავანაცვლოთ და გამოვიყენოთ უკვე გამოსახულება, სადაც გვაქვს ერთი კონდენსატორი შეერთებული წრედში, ამიტომ CU-ს, თუ გაყოფილი V-ზე იქნება სამართლიანი და თან შეგვიძლია ისიც ვთქვათ, რომ ვე პირდაპირ იქნება ბატარეაზე არსებული, ანუ ბატარეის მიერ მოცემული ვე, ანუ ძაბო, იმიტომ რომ ერთი კონდენსატორია შეერთებული და მასზე იგივე ძაბო იქნება, რაც ამ ბატარეაზე. ესე იგი პირდაპირ შეგვიძლია ჩავატაროთ გამოთვლები ამ რიცხვებით და მივიღებთ, რომ ექვივალენტურ კონდენსატორზე არის 18 კულონი მუხტი. მაგრამ ჩვენ გვვაინტერესებდა რამდენი კულონი მუხტი იქნება თითოეულ კონდენსატორზე, რომელიც შეიძლება მიმდევრობით, ხო? ერთ-ერთseits და ნუ შემდეგ შესაბამისად თითოეულზე, რადგან ერთმანეთის სტოლია. მაგრამ რა ვიცით ჩვენ, ვიცით რომ როცა მიმდევრობით გვაქვს შეერთებული, მაშინ მაგ შემთხვევაში ერთი და იგივე არის ყველა ვარიანტში მუხტი, ასე რომ ეკვივალენტურ კონდენსატორზე რა მუხტიც გვაქვს, ეგეც იქნება იგივე, რაც აი ამ თითოეული კონდენსატორის შემთხვევაში არის. ცოტა დამაბნეველი არის ეს პროცესი და მოდი კიდევ ერთ მაგალითზე ნახოთ. მოდი გავარჩიოთ ასეთი მაგალითი. თქვა თქო აქვს, აი ასეთი შეერთება კონდენსატორების და ცოტა უცნაურად კი გამოიყურება, 4 კონდენსატორი არის შეერთებული. ძინა შემთხვევაში ცოტა უფრო მარტივი იყო, მაგრამ თუ დაუკვირდებით, თუ შევისწავლით მუყტი რანაირად შეიძლება გავრცელდეს ამ სისტემაში, და ვინახავთ რომ ისევ იგივე გზა აქვს მხოლოდ გავრცელების თითოეულ კონდენსატორზე, ანუ გამოგგვივა, რომ ისევ თითოეულ კონდენსატორზე იქნება მხოლოდ 1 და იგივე მუყტი. ანუ ისო მიმდევრობით გვაქვს შეერთებული ეს კონდენსატორები. და მაშინ შეგვიძლია იგივე პროცესით ამოვხსნათ ამ ოცანას. და ვთქვათ, მოდი ვიპოვოთ C3-ზე, ანუ 16 ფარადიან კონდენსატორზე რა იქნება მუხტი. ჯერ ავიღოთ ეკვივალენტური კონდენსატორი და ვიპოვოთ მისი მნიშვნელობა. რადგან გვაქვს ეკვივალენტური კონდენსატორი, პირველ რიგში ვიპოვოთ მისი დავადობა, უკვე დაჩვენები პროცესით შებრუნებული სიიდიდეების შეკრებით, რაც გამოგვივა 0.125 ამ შემთხვევაში, მაგრამ არ უნდა შეგვეშალოს რომ ვეძებთ ცეს და რა მის შეbrunებულ სი დიდეს ამიტომ თვითონ ც ე გამოვა 8 ფარადი. ეხლა რადგან ვიცით რომ ეკვივალენტური ევადობა არის 8 ფარადი, შეგვიძლია დავწებოთ გამოსახულება ც უ დრის, თუ რა ყოფილი ვ ე ზენ და ვიცით რომ რადგან ერთი კონდენსატორი ამწუთას შეერთებული, ესა ჩვენს წარმოდგენაში, მაშინ ძაბვა ბატარეაზეც და ძაბვა კონდენსატორზეც იქნება ერთი და იგივე, ხო? იქნებო ზუსტად ერთი და იგივე შესაბამისად შეგვიძლია გამოვიყენოთ დაბოა რომელსაც ბატარეა გვაצ twists და აქედან ვიპოვოთ რომ მოხتي არის 192 კულონი მაგრამ არ უნდა შეგოშალოს ახლა რომ ეს არის ეკვივალენტურზე და ჩვენ გვინდა ვიპოვოთ 16 ფარადიანზე თუმცა Volkswagen-realura dikneba 192 kuloņi, იმიტომ რომ ნამდვილად შეიძლება ერთებაში ვიცით რომ თანაბრად ნაწილდება მუხტი. თანაბრად ნაწილდება კი არა, უბრალოდ რომ ვთქვათ, ყველგან ერთი და იგივეა ეს მუხტი. უბრალოდ შორსაც შეგვიძლია წავიდეთ და რადგან უკვე ვიცით თითეულ კონდენსატორზე მუხტი, შეგვიძლია ვიპოვოთ თითეულზე რა არის დაბო, ხო? იმიტომ რომ მოცემული გვაქვს თითეული სტევადობა და მაგალითად C1-ზე რომ მოვზებნოთ, ხო? ტევადობა ვიცი და მუხტი ვიცი და C1-ისთვის მაშინ რა იქნება ტევადობა? უბრალოდ რა იქნება დაბო. 32 ფარადინ арис 192 кулони гаоფილი мис забозе, хо, ეს არის და ეს. машин акедан, ანუ v1-ის полнату минда, ეს იქნება 6 ვოლტი. ისევ და ისევ გამოვიყენე ის ინფორმაცია, რომ миси tевадоба მოწმული მქონდა და ვიცი უკვე რა არის მასზე მუხტი. თუ ყურადღებით დავითვლი და არ შემეშლება, машин სხვა tевадоებსაც ვიპოვი. убрало туда გამოვიყენო титуული конденсаторის მონაცემი და ნახავ რომ ეს забове არის 2 ვოლტი, 12 ვოლტი და 4 ვოლტი. реально так много заинтересоо рагациствус давтвале ეს დაბობები თუ ამ დაბობების ჯამს ავიღებთ კონდენსატორზე მოსული კონდენსატორებზე მოსული დაბობების ვნახოთ რომ ეს არის დენის цყაროზე არსებული დაბვის столი უпросторе დენის цყაროს მიერ მოწოდებული დაბვის столი ეს არის შემთხვევები, ნებისმიერი წრედი რომ ავიღო, თუ მიმდევრობით მაქვს sharedებული კონდენსატორები, მაშინ მათზე მოდებული ძაბვის ჯამი ყოველთვის იქნება დენის წყაროს მიერ მოწოდებული ძაბვის ტოლი. მოდი, აი ეს ინფორმაცია გამოვიყენოთ და ეკვივალენტური კონდენსატორის ┴-ადობის გამოსახულება დავამტკიცოთ, რომ არის მართლაც წეშმარეთი, ხო? მოდი, ავიღოთ ძალიან ზოგადი შემთხვევა, სადაც მაქვს წრედი, რომელშიც სამი კონდენსატორი C1, C2 და C3 არის sharedებული მიმდევრობით და ის ინფორმაცია გავითვალისწინოთ, რომ ამ კონდენსატორებზე მოდებული ძაბების ჯამი არის დენის წრეს მიერ მოწოდებული ძაბვის ტოლი. მაშინ ზოგად გამოსახულება ვიცი, C არის კუგა ყოფილი V-ზე. ახედან V შემიძლია გამოვსახო, ეს იქნება კუგა ყოფილი C-ზე და მოდი თითოეული კონდენსატორის ძაბვისთვის დავწეროთ კუგა ყოფილი Cz-ით, ანუ აი ამ ამ გამოსახულებით დავწეროთ მათი ძაბები რა იქნება. და დააკვირდით, რომ arsa დარმიწერია Q1, Q2, Q3, იმიტომ რომ ვიცი რომ მათზე მოხტი იქნება თანაბარი, ხო? კარგი, მოდი ახლა აი S გამოვიყენოთ იმისთვის რომ ჩავწეროთ თუ რიციტოლი არის ამ ძაბების ჯამი თუ რიციტოლი არის უბრალოდ დენის წრეს მიერ მოცდებული ძაბვის მაგრამ ქუ შემიძლია გავიტანო ფჭირილებსcaret და ორივე მხარეს თუ გავყავი ახლა მე ქუზე მარჯვენა მხარეს დამიჯდება ვეგაყოფილი ქუზე რაც ვიცით რომ არის ეკვივალენტური კონდენსატორის ტევადობის შებრუნებული სიდი დისტოლი ხო ანუ მე შემიძლია პირდაპირ დავწერო რომ ეს არის ერთი გაყოფილი C ეკვივალენტურზე და ზუსტად აი აქედან მივიღეთ ის გამოსახულება რომ თუ მინდა ვიპოვო ეკვივალენტური კონდენსატორის TypeValue-ა, მაშინ მისი შებრუნებული CD-დე, უბრალოდ ტოლი იქნება მინდობრობით ჩარტული კონდენსატორის შებრუნებული CD-დეების ჯამის. და ზუსტად ამას ვიყენებდით ამ ვიდეოს განმავლობაში ჩვენ.